თბილისის საქალაქო სასამართლოში 20 ივნისის საქმეზე დაკავებული პირები ზურა ბუდაღაშვილის, ბესიკ თამლიანის, ცოტნე სოსელიესა და კახაბერ კუპრიშვილის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. დღევანდელ პროცესზე ბრალდების მხარის 4 მოწმე დაიკითხება. ბესიკ თამლიანის დედის განცხადებით მისი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ყოველდღიურად უარესდება, ვინაიდან დაკავებულს ყურთან სიმსივნური წარმონაქმნი განვითარდა. რუსოდან თამლიანი ხელისუფლებას მისი შვილის გათავისუფლებას თხოვს და ეჭვობს, რომ დაკავებულ შვილს ციხეში სათანადო მკურნალობა არ უტარდება. შეგახსენებთ, რომ 20 ივნისის საქმეზე დაკავებულ პირებს ზურა ბუდაღაშვილს, ბესიკ თამლიანს, ცოტნე სოსელიეს და კახაბერ კუპრეიშვილს ბრალად ედებათ ჯგუფურ მოქმედებაში მონაწილეობა, რასაც თან ახლდა რბევა და ძალადობა. ასევე ხელისუფლების წარმომადგენლისადმი წინააღმდეგობა და მათზე თავდასხმა. აღნიშნული ბრალი 4-დან 6 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. არანაირი მოლოდინი არ მაქვს. არაფრის საერთოდ. იმით გადაწყვეტილია. ეხლა უფრო შეშები მაქვს ჩემი შვილის ჯანმრთელობა როგორი იქნება. ეს 20 ივნის ნაცემი იყო ჩემი შვილი და განვითარდა სიმსივნური წარმონაქმნი მარცხენა ხურის ძირში. ეხლა მე არ მედარდება. ციხის ამბავს საერთოდ არ მედარდება. ზის თუ არ ზის. ეხლა მე მედარდება ვისი ჯანმრთელობა. გავრილოვის პატიმრების პოლიტიკური დევნა გრძელდება. გრძელდება მოწმეების მოყვანა ბრალდების მხარეს მიერ, რომლებიც არადასტურებენ ბრალდებულობას და უმრავლესობა მათგან საერთო ჩემპიონობა არ აქვს მათ მიერ განხორციელებულ რაიმე კომენდებასთან. შესაბამისად, აი როგორც ადრეს ვთქვი, გარკვეულ კომიკურ ვითარებაში მომყოფებით და ალბათ ასე იქნება.